რატომ აგვიანებდით სკოლაში? რა ვიცი, ბუფეტში ვიყავით წასული და დაგვაგვიანდა, ხუთი გოგო ვიყავით. პონჩიკებს ვჭამდით, ხო და დაგვაგვიანდა. მე ილია ბერეკაშვილი, ზევინე რიამანიძე. ლელა ბერეკაშვილი, აგე ნატო ნიშნიანიძე. მერე გარეჯე ბერეკაშვილი ეგ რო იმალება. ტკივილი, ყველაფერ ტკივილს ლაპარაკობთ. ღმერთმა კარგად გამყოვო, ჩემო დებო, ჩემო ძმებო, მიხარეთ, იმედნიერეთ, ეს 45 წელი ბედნიერი ყოფილიყოს, კარგად იყავით ჯამში და რა ვიცი, ყველაფერი რაც კეთია თქვენთან ყოფილიყოს. მე ძალიან კმაყოფილი ვარ თქვენ გვერდში რო ვარ. და მინდოდა რომ თქვენ გვერდში ყოფილიყავი და მე თქვენ გვერდში ვარ. დიდი მადლობა მოგახსენეთ. ბრავო, აპლოდისმენტები, მოკლედ გავიგეთ 45 წლის წინ ვინ ჭამდა პონჩიკებს. გასაყვარლები. თან როგორ უშუყდებათ, გული გასაყვარლები ხართ, მე არ შემიძლია ხარ ვარ ჩაგეხუტო ჩემო საყვარელო, ყველაზე ტკბილია ის რაც თქვენ ერთმანეთთან გაქვთ და სავსებით მესმის ახლა მე დღეს თქვენი ემოციები. რას გილოცავთ დღევანდელ დღეს და იმას ვისურვებდი ყოველ წელიწად შეგველებილიყავით ერთად და კიდე მაინც აღარ გვეცავს ერთმანეთს. გაიფარე, გაიფარე და თუ სევდიანო მაინც ამაღელი მე რა მომღერებს ვარდების სულ.